მადლობი და პოლინე სამყაროში. დღეს მინდა ძალიან გემრიელი კერძი შემოგთავაზოთ კატეგორიიდან. რას ვამზადებ დღეს? მაკარონი ღუმელში, რომელსაც აქვს გატარებული ხორცის და სოკოს გულსართი. კერძი არის ძალიან სწრაფი მომზადებელი და ამისას ის გვჭირდება 500 გრამი მაკარონი. როგორც ხედავთ, ჩემთან არის მოგრძო მაკარონი, აგრეთვე 500 გრამი გატარებული ხორცი. შეგიძლიათ შერეული ხორცი გამოიყენოთ. ორი თავი ხახვი და რამოდენიმე კბილი ნიორი. 400 გრამი სოკო. 150 მილილიტრი პოსტნეულის ბულიონი და 150 მილილიტრი ძე. ძე შეგიძლიათ ნაღები ჩაანაცვლოთ ან საერთოდ ამოიღოთ. ინგრედიენტები. 200 გრამი გაღეხილი ყველი. კიდევ მაქვს ორი თავი მოცარელი, კბილი ციტაკა, შავი პილპილი და ქონდარი. პირველში დავჭრი ხავს. დავჭრი წვრილად, კუბიკებად. ხავ ნიორს. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ წვრილად დაჭრათ. დაჭერი აგრეთვე სოკო. სოკო არ გამირეცხავს, სოკო უბრალოდ გავასუფთავე, რადგან იწოვ შემდეგ ძალიან ბევრ წყალს. და ფას მოვასხი ზეითუნის ზეთი. რაოდენობა თქვენ განსაზღვრეთ და როდესაც გახურდა დავუმატე შემდეგ გატარებული ხორცი. ჩემთან არის ძროხის ხორცი, თქვენ კი შეგიძლიათ გამოიყენოთ შერეული ხორცი, რადგან ძალიან გემრიელი გამოდის ძროხის და ხორცის. ხორცი უნდა მოშუშოთ კარგად. და მოშუშო ხორცს დავუმატებ შემდეგ უკვე დაჭრილ ხავს. სანამ ხახვი და ხორცი შუშება, მანამდე ავადუღე წყალი. როდესაც ხორცი და ხახვი კარგად მოშუშება, დავუმატებ შემდეგ უკვე დაჭრილი სოკო და კარგად მოშუშულ სოკოსაც შემდეგ დავუმატებ უკვე ჩვენი სუნელები. ნოლის ბულიონი გავხსნით ცხელწყალში და შემდეგ ესეც დავუმატე კეთს და შემდეგ უკვე რძე. რძე შეგიძლიათ ან ამოიღოთ ან ნაღები ჩაანაცვლოთ თუ არ გიყვართ, მაგრამ დაგავშვით და გეტყვით, რომ რძის გემო საერთოდ ვერ იგრძნობთ. შემდეგ მოვაყარე მარილი. სამწუხაროდ მე რაც გამომრჩა, ეს იყო ტომატის პასტა, რომელიც მოგვიანებით დავუმატეს, იყო ერთი სუფრისკოვდი ტომატის პასტა. მისოსი გვამზად არის, ახლა დიქანოთ გოგვერძე და წყალი დაადუღდა. დაადუღებულ წყალში ჩავყრი მარილს, ჩავასხავ და ხლობით ერთი სუფრის კოვზი ზეთს და დუღარე წყალში ჩავუშვებ ჩვენს მაკარონს. მაკარონ და მოეხარშოს ჭირდება დაახლოებით 5-6 წუთი, მაგრამ არ უნდა მოხარშოს ძალიან, მოხარშვა უნდა აკლდეს. გადაუწურე წყალი და როგორც ხედავთ, უკვე ყველაფერი მოვამზადე და მე გამოვიყენებ ცეცხლგამძლე კერამიკის ჭურჭელს, რომელშიც მოვათავსებ უკვე მოხარშო მაკარონს. ზემოდან კი მოვათავსებ გატარებული ხორცის და სოკოს სოუსს. განაწილეთ თანაბრად. ჩემთან ფორმა იყო შედარებით პატარა და ამიტომ მომიწია ორ ფორმაში გამოცხობა. დავჭერი მოცარელა. მოცარელა ყველი აუცილებელი არ არის, ეს ხომოდ გემოვნებით. და გამზადებულ მოვაყარე შემდეგ ზემოდან
ახეხილი ყველი. ახეხილ ყველს კი მოვალაგე ზემოდან კიდევ მოცარელა ყველი. მაკარონის მომბრძოლა უნდა გამოაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 200°C დაახლოებით 30 წუთით. როგორც ხედავთ ჩემთან, ცოტა დიდხანს იყო ღუმელში და ოდნავ გამოგდა, მაგრამ ის გემოზე არანაირად არ მოქმედებს. ახლა კი დავჭრი. ჯობია ცოტა შეაგრილოთ და ისე დაჭროთ. ძალიან ცხელს დაჭროთ, ცოტა რთული. მომზადე აგრეთვე პოსტნეულის გემრიელი სალათა. ჩვენი საბილიც უკვე მზადარი და გეტყვით, რომ ძალიან მარტივი და სწრაფი მოსამზადებელი. სინჯეთ გააკეთეთ და მეტი მადლობას გეთქვით იმისათვის, რომ ჩემთან ერთად იყავით. რეცეპტს აგიტევთ როგორც ყოველთვის დაბლა ინფობოქსში.